გამარჯობა. აი ზურგს უკან მოვიტოვეთ იანვრის ლამაზი დღესასწაულები და ნაბახუსეზე თუ საქმეს ახალი ენერგიით ჩაჭიდებულზე ისიც კი შეგვიძლია აღმოვაჩინოთ, რომ 2019 წლის პირველი იანვრიდან უკლებლივ ყველანი გულისხმობ დასაქმებულებს ვართ დაგროვებითი საპენსიო სქემის მონაწილეები. აქედან 40 წლამდე ასაკისანი სამუდამოდ და სავალდებულოდ, ხოლო 40 წელს ზემოთ მყოფნი სავალდებულოდ მხოლოდ პირველი სამი თვის მანძილზე. შემდგომ კი სქემაში დარჩენა მათთვის ნებაყოფლობითია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეა, გრძელვადიან პერსპექტივაზე გათვლილი სიახლე, რომელსაც უდაოდ ექნება როგორც სოციალური, ისე ეკონომიკური გამოძახილი და ეფექტი. აი როგორი იქნება ეს ეფექტი, პოზიტიური თუ ნეგატიური, ამას ყველა ერთად ვნახავთ წლების შემდგომ. მაგრამ ისიც ფაქტია, რომ თუ არ დავიწყეთ მოძრაობა ოდესმე, ვერც ვერასოდეს წავალთ წინ. სოფლიო კი, განვითარებული სამყარო, კარგახანია შეთანხმებულია, რომ ღირსეული სიბერის უზრუნველყოფის ყველაზე სწორი, გამართული და რაც მთავარია სამართლიანი გზა, სწორედ დაგროვებითი საპენსიო სქემებია. მას ასე, მოდით კიდევ ერთხელ ერთად ვნახოთ რა არის, რას გულისხმობს, რას მოგცემს დაგროვებითი პენსია. პენსია გროვდება შემდეგი სახით და წესით. დამსაქმებელი იხდის დარიცხული ხელფასის 2%-ს, დასაქმებულის 2%-ს და სახელმწიფოს ასევე 2%-ს. მაგალითად, თუ თქვენი ხელფასი 1000 ლარია, დამსაქმებელი საპენსიო ფონდში გადაიხდის 20 ლარს. თქვენ ანუ დასაქმებული ასევე 20 ლარს და სახელმწიფოს 20 ლარს თქვენ სახელზე. ეს საბოლოო თვეში 60 ლარი გამოვა. ამ სქემიდან არსებობს გამონაკლისიც იმ შემთხვევაში, თუ თქვენი ხელფასი ან შემოსავალი წელიწადში 24000 ლარს გადააჭარბებს, სახელმწიფო მხოლოდ 1%-ს გაიღებს. ხოლო თუ 60000 ლარზე მეტია, სახელმწიფო თავის წილს საერთოდ აღარ იხდის. საინტერესოა, გვაქვს თუ არა არჩევანის თავისუფლება საპენსიო სქემაში ჩართვასთან დაკავშირებით. კანონი კონკრეტულად განსაზღვრავს, რომ თუ დასაქმებული ხართ და ჯერ კიდევ არ შეგსრულებიათ 40 წელი, ვალდებული ხართ მონაწილეობა მიიღოთ დაგროვებითი პენსიის სქემაში. ხოლო თუ 40 წლის უკვე ხართ, სავალდებულოა სქემაში ჩართვა, თუმცა 2019 წლის 1 აპრილიდან 1 ივნისის შუალედში შეგიძლიათ პროგრამის დატოვება. ამისთვის სააგენტოს სახელზე განცხადება უნდა დაწეროთ. უკვე დაგროვებული თანხა კი უკან დაგიბრუნდებათ თქვენს დამსაქმებელსაც და სახელმწიფოსაც. შემდგომში, თუ გადაიფიქრებთ და კვლავ მოინდომებთ პენსიის დაგროვების პროცესში ჩართვას, ამის უფლება და საშუალება გექნებათ, თუმცა ამის შემდეგ სქემაში ყოფნაზე უარის თქმას ვეღარ შეძლებთ. ერთი ფაქტორიც აგულისხმოა. თუ უკვე შეგისრულდათ მამაკაცებს 60, ხოლო ქალებს 55 წელი, თქვენთვის დაგროვებითი პენსიის სისტემაში მონაწილეობა ნებაყოფლობითია. ეს კანონი ეხება თვით დასაქმებულებსაც. თუ სქემაში მონაწილეობას გადაწყვეტთ, თქვენ მოგიწევთ შემოსავლის 4%-ის ფონდში მიმართვა. სახელმწიფო თავის მხრივ თქვენ სახელზე 2%-ს დაამატებს. საინტერესოა, დაგროვებითი პენსიის პარალელურად რჩება თუ არა სხვა, ანუ ეგრეთ წოდებული სახელმწიფო, იგივე სოციალური პენსია. პასუხი არის ცალსახა და ერთმნიშვნელოვანი. კი, რჩება. სახელმწიფო ჩვეულებრივ გადაგიხდით პენსიას, მიუხედავად იმისა, სარგებლობთ თუ არა დაგროვებითი პენსიით. ყველაზე მეტად ალბათ გაინტერესებთ, თუ როგორ გადანაწილდება პენსია. გეტყვით, თუ მხოლოდ 5 წელი იყავით ამ სქემაში, პენსიაზე გასვლისას შეგიძლიათ თანხა ერთბაშად გაიტაროთ. სხვა შემთხვევაში, პენსიაში გასვლის დროს დაგროვილი თანხა გადანაწილდება დროზე, რომელიც იმ მომენტისთვის მიჩნეული იქნება სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობად. მაგალითად, თუ სტატისტიკის ეროვნული სამსახური 2030 წელს მაგალითად დაადგენს, რომ სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა მამაკაცის შემთხვევაში 75 წელია, პენსიაზე 65 წლის ასაკში გასულ მოქალაქეს დაგროვილი თანხა 10 წელზე გადაუნაწილდება. ხოლო თუ მოხდა ისე, რომ თანხის სრულად ათვისება ვერ მოახერხა ბენეფიციარმა, ანუ გარდაიცვალა, მაშინ ის გადაეცემა მემკვიდრეს. და მთავარი კითხვა. ხომ არ დავკარგავთ ფულს? რა გითხრათ? ფაქტი ის არის, რომ საპენსიო სააგენტო არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია. დაგროვებული პენსია კი არის კერძო საკუთრება. მასზე წვდომა არ აქვს არც სასამართლოს, არც ბანკს. არ შეიძლება ამ თანხის ჯარიმის დასაფარად გამოყენება. სააგენტო ფულის დაბანდების სამ ვარიანტს შემოგთავაზებთ. აქედან ერთი დაბალ რისკიანი, მეორე საშუალო რისკის შემცველი, მესამე კი მაღალ რისკთან დაკავშირებული იქნება. პირველი 5 წლის განმავლობაში პენსიის დამგროვებელს მხოლოდ დაბალ რისკიანი პორტფელის არჩევა შეეძლება. შემდეგ კი უკვე სურვილისამებრ. კიდევ ერთი მთავარი კითხვა. რა მსყიდველუნარიანობა ექნება ფონდში დაგროვებულ თანხას წლების შემდგომ? ინფლაციისა და ლარის გაუფასურების პირობებში 400-500 ლარს 25 წლის შემდეგ, რა თქმა უნდა, დღევანდელთან შედარებით ფასი დაკარგული ექნება. ეს ცხადია, გათვალისწინებულია და საპენსიო ფონდის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაც ის უნდა იყოს და არის კიდეც, რომ თავისი საინვესტიციო აქტივების მეშვეობით კონკრეტული მონაწილისთვის ისეთი უკუგება უზრუნველყოს, რომ ამან ინფლაციის გადააჭარბოს. ეკონომისტები თანხმდებიან, რომ რისკი იზრდება, თუ ქვეყანაში მაღალი ინფლაცია იქნება. ხოლო 3-4%-იანი ინფლაციის დროს პრობლემა არ შეიქმნება.
ასე რომ ფაქტია, საქართველოში ამოქმედდა სავალდებულო დაგროვებითი პენსია, რომლის იდეაც ღირსეული სიბერის უზრუნველყოფა. მე გისურვებთ მაღალ ხელფასებს. მაღალი ხელფასი და შემოსავალი 2019 წლის 1 იანვრიდან უკვე ნიშნავს იმასაც, რომ თქვენ გინდათ თუ არა საპენსიო ასაკის მიღწევისას იმ დროის შესაბამისად ასევე მაღალი პენსიით იქნებით უზრუნველყოფილი. კარგად.